და მატრიცის ბოლო რუბრიკაში სიტყვა, რომელიც დღევანდელ გადაცემას უხდება, წარმატება. დადებითი სიტყვაა და იშვიათი ადამიანი, ვისაც წარმატების მიღწევა არ სურს. ნებისმიერ წარმატებაში. ამ თვალსაზრისით წარმატება გარკვეულწილად იმედსაც უკავშირდება, თუკი წარმატების იმედი არ გაქვს, დაწყებაც არ მის. თუმცა ადამიანების განსხვავებულობიდან გამომდინარე, წარმატება ყველას სხვადასხვანაირად ისმის. როგორც დღევანდელი გადაცემიდანაც გამოჩნდა, ზოგისთვის წარმატება ბაჩუახალა, ეს რეფორმერთან ასოცირდება. ზოგისთვის კი სურვილად თავის ნაკლებად წარმატებულ თანამოქალაქეებს დაეხმაროს. ინდივიდუალური ამბავია.